სახელით ამამისაითა და ძისაითა და წმინდის სასულისაითა. დღეს ერთ-ერთი ისეთი უიშვიათესი დღეა ჩემთვის, როცა მდგავარ ამბიონზე და არ ვიცი რა ვთქვა. ყოველთვის ვიცი ხოლმე რაღაცა რა უნდა ვთქვა, ცოტა თემა ის ნაწილობრივ, მაგრამ დღეს არ ვიცი და ალბათ ეს არ დამემართებოდა რომ არა ის სიხარული, რომელიც დღეს დილიდანვე მქონდა, იმიტომ რომ არ მოველოდი ამას. Მე სიმართლე გითხრათ, მეგონა რომ დიაკონებიც არ იქნებოდნენ, შენდობას ვითხოვ დიაკონებისგან, რომ ვიფიქრე ხა დილას არ მოვლენ და ეზარებათ, მაგრამ ორივე რომ დავინახე ძალიან გამიხარდა და მერე უცებ ერთი, მეორე, მესამე, მეოთხე, რამდენი მოვიდნენ. და მამა ლევანი ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ჩვენ არასოდეს არ გვიმსახურია ერთად და მადლობა ღმერთს ამისათვის და ამიტომ ამ სიხარულმა ისე გადაფარა, რომ ყოველგვარი აზრი დამეკარგა. მაგრამ ერთი რამე უდავოა, რომ თვითონ ეს სიხარული, ამ სიხარულის წყარო რა არის. ჩვენ არც ერთი არა ვართ, თქვა აქ ხორციელი ნათესავები და არც ისე დიდი ხანი არ არის, რაც ვიცნობთ ერთმანეთს, იმიტომ რომ ჩვენი ქრისტიანობის ისტორიაც არ არის დიდი ხნი, შეიძლება ასე ითქვას. და ამიტომ ბუნებრივია, რომ ქრონოლოგიური თვალსაზრისით ჩვენ თქვა აი ეს მეგობრობა შეიძლება და ეს სიახლოვე შეიძლება არ ქონდეს, მაგრამ აბა ეს სიხარული საიდან არის და რა თქმა უნდა ეს სიხარული ქრისტეს მიერია. იმიტომ რომ ეს ადამიანები, რომლებიც მღვდლები არიან, დიაკვნები არიან, თითოეული თქვენთაგანი, ჩვენ ერთმანეთის ნათესავები ვართ სული. როგორც ადრე მითქოს იონე ქრპირი, რომ ამბობს, რომ ჩვენი წინაპრებიო და რომ გითხარით, რომ მეგონა მეთქი, რომ კითხულობდი, წინაპრები ახსენებდა ალბათ ბერძნებს, ხო? და ამ დროს იხსენებს მოციქულებს, წინასწარმეტყველებს, ჩვენი წინაპრებიო. ანუ ესე ჩვენ ერთმანეთის ნათესავები ვართ, ჩვენ ისეთი საერთო გვაქვს სულში და სულის მიერი, რომელიც ყოველგვარ სისხლიერ ნათესავობას აღემატება. და ეს სიხარული ქრისტეს მიერია, ეს სიხარული სიცოცხლიდან გამომდინარეა. აი დღეს წმინდა ანას მიერ ღვთისმშობლის მუცლის დღეების დღე აღინიშნება. ეს დღე, აი რა დღეა, ხო? ჩაისახა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი დღეს, ესე აღნიშნავს ეკლესია, ესე ეფერება ახალ დაბადებულ სიცოცხლეს ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სახით, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით, რომ ყოველი დღე სასწაული არის იმისათვის, რომ ეს განვარცო და უფალი ეფერება თითოეულ ადამიანს, რომელიც იბადება, რომელიც ისახება დედის წიაღში. იმიტომ რომ ეს უკვე ადამიანია, ეს უკვე სიცოცხლეა. და საერთოდ ეს არის სიცოცხლის ზეიმი. აი გუშინაც კვირას საუბრობდით, რომ აი ამ შვენიერ ულამაზეს სამყაროს ცოცხალი საწყისი ყავს. ამ უზლამაზეს სამყაროს საწყისად სიცოცხლე აქვს. და ამიტომ და სწორედ ამიტომ, რომ სამყაროს საწყისი პიროვნული სიცოცხლეა და არა რაღაც მკვდარი ენერგეტიკა ან მატერია, სწორედ ამიტომ რომ სიცოცხლეა, ამიტომ არის თითოეული ადამიანის სიცოცხლე ძალიან ძვირფასი, იმიტომ რომ ჩვენ მისნივართ, იმისნივართ, ვისგანაც თელია შვენიერი სამყარო არსებობს. ამიტომ თელია შვენიერი სამყარო არის ერთი ზეიმი დიადის სიცოცხლისა, რომელსაც მხოლოდ ადამიანი აცნობიერებს, ანგელოზები თავისთავად არ გულისხმობ, რომელსაც მხოლოდ ადამიანი აცნობიერებს ბოლომდე და ადამიანი შეიმეცნებს არათუ ამ სამყაროს, არამედ ამ სამყაროს იქით იმარადულ სიცოცხლე, საიდანაც ჩვენ წარმოვიშვით. და ჩვენ არათუ ერთმანეთის ნათესავები, არამედ ჩვენ ღმერთის ნათესავები ვართ, მისი სახლეულის, მისი ოჯახის წევრები ვართ, როგორც წმინდა წერილი გვასწავლის, მით უმეტეს მას მერე, რაც ღმერთი ადამიანად მოვიდა. რა ძმა და მეგობარი გვიწოდა და მით უმეტეს მას მერე, რაც ადამიანად მოსული ღმერთი ყოვლადწმინდა სამების წიაღში გვეპატიჟება. და ეს სიხარული აქედან არის. ჭეშმარიტი სიხარული, ჭეშმარიტი ბედნიერება სწორედ აქედან არის. გოშინაც საუბრობდით, მერე წირვა იყო, მერე კიდე რაღაც, მერე ტელევიზიაში ვიყავ, მერე შეხვედრა მქონდა ტელევიზიის მერე და აი ეს განცდა ტრიალებდა იმ გუშინდელი წერვიდან მოყოლებული მადლიერება, მადლიერება, მადლიერება. საიდუმლო ლოცვებში, რომელსაც ჩვენ ვკითხულობთ, არის ერთი, ჩვენ გესმით ეს ლოცვები, არის ერთი ლოცვა განსაკუთრებულად, ქვია მადლიერების ლოცვა, სამადლობელი ლოცვა. ევქარისტიის კანონშია ჩართული გარდასახვამდე, რამდენჯერმე იხსენება გმადლობ შენ ღმერთო, გმადლობ შენ ღმერთო, გმადლობ შენ ღმერთო. და ეს არის ის სამი მადლობა, რომელმაც არამარტო ევქარისტიული მსახურება, არამედ მთელი ჩვენი ცხოვრება, ჩვენი არა ყოფიერება, არამედ ყოფაც კი უნდა აღავსოს. წარმოგიდგენიათ, რა ბედნიერები ვიქნებით, როცა არცეთი წამი არ იქნება ჩვენ ცხოვრებაში, არა ყოფიერებაში, არამედ ყოფაშიც კი, ყოველ ჭამაში, სმაში, დაზინებაში, გაღვიძებაში, ყველაფერში.
რაბედნიერები იქნება, თუმცა ყველაფერი ეს გაჟღენთილი, გამშვალული იქნება მადლიერებით, ღვთისადმი აღვლენილი მადლიერებით, სადაც აი ლურს მას ვაჭედებ და გული მადლიერებითა გახსავსე, თებში რო რეცხავ და გული მადლიერებითა გახსავსე, მანქანას ატარებ და გული მადლიერებით გახ ავს ყველაფერში გული მადლიერებითა გახსავსე, იმიტომ რომ ერთი წამი არ არის შენ ცხოვრებაში, ერთი ამოსუნთქვა არ არის შენ ცხოვრებაში, ერთი გახედვა და გამოხედვა არ არის შენ ცხოვრებაში, რომ არ იყოს შენში იესო ქრისტე ღმერთი ადამიანად მოსული, მკვდრით აღმდგარი, ჩვენს გულში დავანებული, ჩვენს გულზე მრეკავი, ჩვენი თავისუფლების არშემზღუდავი და პირიქით ჩვენი თავისუფლების ზეცაში აღყვანებელი. აი ეს ყოველივე განასაფუძველთა საფუძველი არ არის სიხარულისა და მადლიერების. წმინდა მამებს ღამე არ ეძინათ ხოლმე და ლოცულობდნენ და დღეს ეს პრაქტიკა ასთონის თაზეც არსებობს. კაცი რომ დაფიქრდეს და რა დააძინებდათ? ღამე ქონდათ არა ძილისთვის, არამედ მადლიერებისათვის. და აქედან გამომდინარე სიხარულისა და აქედან გამომდინარე ბედნიერებისათვის. აბა როდის ეძინათ? ისე ცოტა დღის განმავლობაში წაიძინებდნენ ხოლმე, იმიტომ რომ ღამე ყველაზე მეტად გაქ შესაძლებლობა გაფაქიზდე. და აი ყლავის განცდები მაქვს, რაც წინა დღეებში ვისაუბრეთ, რაზეც წინა დღეებში ვსაუბრობდით, მოსეს მიერ ღვთის ხილვა და ელია თესბიტელის მიერ ღვთის ხილვა. მოსე, რომელიც ვიწრო ნაპრალში დგას კლდისა, რომ ღვთის დიდებამ არ დაწვას და ღვთის შიშით, კრძალვით, ამ ნაპრალში წარმომიდგენია, როგორ იქნებოდა, აი ადრე გეუნებოდით, როგორ უნდა იყოს მლოცველი, რომელიც ფეხზე დგას. ეს ეხება ერის ადამიანებსაც და მღვდლებსაც, ფეხები ერთად ფეხები მაქსიმალურად შევიწროვებული, თითქოს ნაპრალში დგეხა. და ეს იწვევს შენ შინაგანის სამყაროს მაქსიმალურ მობილიზებას, შენი თავის მაქსიმალურ მობილიზებას შენ შიგნით, როდესაც აი როგორც სიხასტიმამები რო ზიან დაბალ ძალიან დაბალ სკამზე ემბრიონის თუ გლახაკის მდგომარეობაში პოზაში თავი მკერდზე მიბჯენილი, რაც შეიძლება ნაკლები ადგილი დაიკავონ სამყაროში, რაც შეიძლება პატარანი იყვნენ, იმიტომ რომ ამით ისინი შიგნით მყოფობას ცდილობენ. ასევეა სწორედ როცა ადამიანი ფეხზე დგას და ფეხები ერთად, ხელები ერთად და მაქსიმალურად ვიწროთ გამოიყურება, როგორც სანთელი დგას და თითქოს კლდის ნაპრალში იმყოფება. კლდის ნაპრალში იმყოფება ღვთის შიშითა და გრძალვით, მაგრამ ძალიან ფაქიზად, იმიტომ რომ ღმერთი არამარტო დიადია და ამის გამო საშნელი, არამედ ძალიან ფაქიზი. აი ჩვენი ცხოვრება, ჩვენი გულის მდგომარეობა, რასაც არ უნდა იქნოდნენ ჩვენი ხელები და თვალები და ჩვენი ცნობიერება, ჩვენი გულის მდგომარეობა უნდა იყოს სულ ესეთი, სულ მუდამ ღვთის წინაშე მდგომი და სულ მუდამ ღმერთთან შეხვედრის მომლოდინე, კრძალვით და შიშით, ვითარცა კლდის ნაპრალში და ამავე დროს ძალიან ფაქიზად, რომ არ მივცეთ ამ სოფელს იმის უფლება, რომ ჩვენი სულისი აღამღვრიოს, რომ მას დაეკარგოს უნარი ღმერთის ხილვის. მე მადლობ უფალს დღევანდელი დღისათვის, მადლობ უფალს ტაძრის კურთხევისათვის, მადლობ თითოეულ თქვენთაგანს აქ მოსულის და ჩვენი სიხარულის გაზიარებისათვის და მადლობ ჩემს ქრისტეს მიერ ძმებს, ჩემს მამებს, რომ ესე გამახარეს მოულოდნელად, მოულოდნელი სიხარულით, სხვათა შორის ცნობილი ხატის მოულოდნელი სიხარულის დღეც არის და ეს მოულოდნელი სიხარული სწორედ ჩვენმა მამებამ მოგვიწყეს. გაიხარეთ ღმერთმა, გაგაძლიეროთ და მეც თქვენთან ერთად თქვენი ლოცვით მაცხოვრეთ. ღმერთი შეგვეწიოს, ღმერთმა დაგვიფაროს ხიბლისაგან, თავმოწონებისაგან. იმას დიდი საშნელება არაფერია, როცა ადამიანს რაიმე სიკეთე მასთან არსებული თავისი ეგონება. პავლე მოციქული გვეუბნება, რა გაქვს ისეთი, რაც არ მიგიღია? ყველაფერი აბსოლუტურად, ყველაფერი, ნებისმიერი სიკეთე ჩვენში არსებული, როგორც ღვთის ხატ არსებაში, ღვთის ხატს აქვს სიკეთე. სიკეთე აქვს ცხოველსაც კი, მაგრამ ღვთის ხატსაც თავისთავად ხადია ექნება სიკეთე. ნებისმიერი სიკეთე არსებული არის ღმერთის დამსახურება,
აბსოლუტურად ყველაფერი მისი ნიჭია. Არა მარტო ნიჭიერება, არა მარტო თვისებები, არამედ ის რომ გულიცემს, სისხლი მოძრაობს, ფიზიოლოგია მუშაობს, ის რომ უკდავი სული გაქვს, ის რომ ატომები და ელექტრონები გაქვს, ყველაფერი ღმერთისგან არის. Არაფერი არ არის ჩვენი აბსოლუტურად, ერთადერთი რაც არის ჩვენი, ეს არის ჩვენი პიროვნული არჩევანი, ღმერთო შენ მიდიხარ. Მე მცდელობა რომ იბძოლო, მაგრამ ეს პიროვნული არჩევანის უნარი ღმერთისგან აქვს მოცემული. Ანუ თუ კარგად ჩამოვწერთ, ვერც კი მიხვდებით, თუ რამეა ჩვენში ისეთი, რომელიც ჩვენი იყოს, იმიტომ რომ პიროვნული არჩევანიც კიდე ჩვენი, ღმერთის მოცემულია როგორც გითხარი. Ამიტომ ჩვენ ერთადერთი რამ გმართებს, მადლიერება. Tumca es unaris madlierebats gmertis monichebulia. Amiton rasatsodavebi vart adamianebi, rodesats iotis odenati mains tavs agvimaglebt da chveni tavi raime gogonia. Araferi ar vart. Chven ubralot vart arsebani shekhmnili khtis mier bedn daumsakhurebeli. Daumsakhurebeli bedniyerebisatvis. Da chven erti rame gvchirdeba. Es bedniereba gvindodes imitoro აი ეს ბედნიერების სურვილი ღმერთისგან მოცემულია და ჩვენთვის უკიდურესად უბრალოდ ძალიან ბუნებრივი. ესე იგი ერთი რამე გვჩება მარტო, ის რაც ბუნებრივია ჩვენთვის, სურვილი ბედნიერებისა და სიცოცხლისა, ის რაც ჩვენია და ჩვენთვის მოცემულია, უბრალოდ მივიღოთ და უარი არ თქვათ. ღმერთს ხელი არ შეუშალოთ. მიუტევოთ უფალსაზრუნვაი ჩვენი, ჩვენი რათა მან გამოგზარდოს ჩვენ. Და როცა ადამიანი აი ესე ღვთის წინაშე რა არის მორჩილება? ეგ არის მორჩილება, რომ არ ფაფხუნობ, რომ არ ფხაკუნობ ზედმეს და ემორჩილებ, იყავ ნება შენი უფალო, უმაღლესი სათხოვარი ლოცვებს შორის, იყავ ნება შენი უფალო. მეტი არაფერი არ ჭირდება ადამიანს. რა ვქმნათ, რა გავაკეთოთ, ხშირად გვითხოვს, არაფერი. Არაფერი არ გავაკეთოთ, არაფერი არ ვქნათ, უფლის ფერხთით ვიჯდეთ, ვითაცა მარიამი და აი ესე ვიყოთ, მეტი არაფერი. დანარჩენს ყველაფერს ღმერთი აკეთებს. ქრისტე შეგვეწიოს და კიდევ ერთხელ გავიხაროთ. მისი ჩვენთან ყოფობით, ჩვენი ერთმანეთთან ყოფობით და ქრისტე არ ჩვენ შორის. ამინ.